ხელში ჩამოვარდა ამ კანონიერი ქურდების კოდექსი. ხო და რო წავიკითხე უცებ დამარტყა თავში რომ ეს არის ბერების ორდენის კოდექსი შუა საუკუნეების ზუსტად ერთ-ერთში. Da, თვითონ ეს ინსტიტუტი არის სულეთ უნიკალური. Იმიტომ რომ შუა საუკუნეების ორდენების მერე არსად მსგავსი არაფერი მსოფლიოში არ შექმნილა. Ეს საბჭოთა კავშირის ერთ-ერთი ის იყო, ერთ-ერთი ნოუ-ხოუ იყო, როგორ დააკონტროლო საზოგადოება ისე, რომ საზოგადოებას არ ეგონოს, რომ შენ აი ამ სეგმენტში მას აკონტროლებ. Როგორც ჩანს, ეს არის საბჭოთა ხელისუფლების მიერ შექმნილი ჯგუფი, ინსტიტუტი იმისი თავიდან, როგორც იმისი ლაგერების კონტროლისათვის. Მე არ მგონია, რომ სტალინს ამის განათლება ყოფნოდა. Არ მგონია. Მე მაინც გონია, რომ იდეა მაინც ზელინსკის იყო, იმიტომ რომ ეს აშკარად ეს კათოლიკური განათლება მიღებული ადამიანის მოფიქრებულია რა. Ასე გავს ყურს ხო ეს ძალიან რა. ხო და. ხო, ну, ხო, მე ფაქტობრივად ესე გამოიტანა სტალინმა, რა თქმა უნდა. კი, სტალინს კარგა შეეულო ესე ყველანაირი იდეის და კონტროლის იმის გამოყენება. ეს ძალიან ხელოვნური რამეა, მაგრამ ძალიან იმუშავა ძალიან კარგად, იმიტომ რომ ეხლა ტოტალიტარულ სისტემებში ესეთი ინსტიტუტები მუშაობენ და მე როდესაც უკვე ლაგერებიდან ამ ხალხმა დაიწყო გამოსვლა, ის უკვე გადაიქცა საზოგადოების კონტროლის მექანიზმად. Და რა თქმა უნდა, ისინი იყვნენ ძალიან მჭიდრო კავშირში ხელისუფლებასთან და მილიციასთან და უშიშროებასთან და ყველასთან ამათთან. სადღაც 80-იანი წლების მერე უკვე კანონიერი ქურდები უკვე აღარ იყვნენ ბერების ორდენი, ამ საბჭოთა ბერების ორდენი, ისინი იყო ჩვეულებრივი კრიმინალური ჯგუფები იყვნენ, რომელიც ფუსაკეთებდნენ, რომელიც სასახლეებს აშენებდნენ, ძალიან ბევრი ფული ჰქონდათ. ჩვეულებრივი ესეთი რა ნორმალური მაფია გახდა. როგორც კი კონტროლმა შეწყვეტა დაიწყო, ეგრევე კანონიერი ქურდები კანონულ ქურდებმა დაიწყეს გადაკეთება კრიმინალურ ბიზნესებად. Ну, დღეს თუ სამი არსეობს, ის არსეობს როგორც მაფია და არა როგორც კანონიერი ქურდების ინსტიტუტი. ტოტალიტარული სისტემა უნდა იყოს, ტოტალიტარული სისტემა არის აუცილებელი პირობა ქურდების ქურდული ინსტიტუტის არსებობის. თუკი ტოტალიტარიზმი იქნება, იქნება კანონიერი ქურდების ინსტიტუტი.